Telekompania Iberia ჟურნალისტები და არქის დამფუძნებელი საქართველოს პრეზიდენტ შეხვდნენ ჟურნალისტები პროკურატურისგან გამოძიებასა და იმის დადგენას ითხოვენ თუ ვინ და რატომ ახორციელებდა ზეწოლას ტელეკომპანიის დამფუძნებლებზე მაუწყებლის დათმობის მიზნით. როგორც არქის ხელმძღვანელები აცხადებენ, გიორგი მარგველაშვილს დეტალურად მიაწოდეს ინფორმაცია თუ რატომ მიმდინარეობს ტელეკომპანიაზე შეტევა. ჟურნალისტებისა და იბერიას დამფუძნებლების განცხადებით ერთადერთი გზა ტელეკომპანიის დასაცავად პრეზიდენტისთვის და დიპლომატიური კორპუსისთვის ინფორმაციის მიწოდებაა.